მთავარია სტუდენტებს უთხრათ, რომ არ ხართ ნორმალურები, თავიდანვე იცოდნენ სად მოდიან. თანამედროვე მსოფლიოში ადამიანების ცნობიერება დღითი დღე უფრო იზრდება. შესაბამისად, მნიშვნელოვანია თითოეულ ფსიქოტიპს სწორად მოარგო შენი სათქმელი, იმისთვის, რომ ორივე მხარემ მიიღოს სასურველი შედეგი. სწორედ ამას გვასწავლის ეს პროგრამა. მე ვკითხულობ ამბის თხრობის ხელოვნებას. სტუდენტებმა უნდა ისწავლონ ამბის თხრობა, უნდა ისწავლონ მთავარი გმირის გამოკვეთა, უნდა ისწავლონ მეორეხარისხოვანი გმირების გამოკვეთა, უნდა ისწავლონ კრიტიკული ანალიზი და უნდა მიხვდნენ, რომ ამბავი რეალურად ბევრი არ არის, სულ რამდენიმე ათეული ისტორია არსებობს, მაგრამ ამ ათეულ ისტორიას მთელი კაცობრიობა ყვება საუკუნეების განმავლობაში. 21 საუკუნე ვფიქრობ, რომ არის ყველაზე აქტუალური საუკუნე, სადაც რეალურად ადამიანებს სჭირდებათ საზოგადოებასთან ურთიერთობა, სწორი სტრატეგიები ურთიერთობაში და იმისთვის, რომ გამოვიდეთ ძველი წყობილებიდან, ვფიქრობ, ეს არის ყველაზე კარგი სვლა ადამიანის განვითარებისთვის. ჩვენი საბაკალავრო პროგრამა არის ნამდვილად გამორჩეული, მრავალფეროვანი, მოიცავს კომუნიკაციის ყველა ელემენტს, როგორც ტრადიციულ, ასევე ონლაინ კომუნიკაციის ყველა საჭირო ელემენტს. ჩვენ სასწავლო კურსებში არის ინტეგრირებული პრაქტიკული კომპონენტები, რათა სტუდენტებს გაუადვილდებთ შემდეგ უკვე დასაქმების ეტაპზე სამუშაო გარემოსთან ადაპტირება. ალტერბრიჯის საბაკალავრო პროგრამა მეხმარება დავამყარო ადამიანებთან სწორი და ეფექტიანი კომუნიკაცია. ალტერბრიჯი ჩემთვის არის პირველი და საუკეთესო დამოუკიდებელი გადაწყვეტილება ჩემს ცხოვრებაში. უნივერსიტეტი, რომელიც ძალიან ხმამაღლა ამბობს, რომ მე ვარ ალტერნატიული ხიდი განათლებასა და სტუდენტს შორის და ამ ხიდზე ხეტიალი ჩემთვის ერთ-ერთ საუკეთესო მოვლენად იქცა ყოველგვარი უკონკურენტო ალტერნატივებითა და იმ ხარისხით, რომელსაც ალტერბრიჯში ვგრძნობთ სტუდენტები. იმიტომ რომ ვფიქრობ, მზად ვიყავი გამებედა და მზად ვიყავი განსხვავებული ყოფილიყავი სოციუმისგან. მიმეღო რეალური განათლება და ამ ადგილას სწორედ ვიპოვე ეს. ალტერბრიჯის უნიკალურობა მხოლოდ სალექციო პროცესი არ არის, სტუდენტებს გვაქვს შესაძლებლობა ავირჩიოთ სწავლების ფორმატი, ლექციებს დავესწროთ აუდიტორიაში ან დისტანციურად, ასეთ ფორმატს კი მხოლოდ თანამედროვე სტანდარტებზე მორგებული უნივერსიტეტი თუ შემოგთავაზებს. იმიტომ რომ აქ ასწავლიან თავისუფლებას, როგორ შექმნა თავისუფალი გარემო და როგორ ინტეგრირდე მასთან. ალტერბრიჯი არის ადგილი საკუთარი თავის გამოვლენის და განვითარებისთვის. ეს არის ადგილი, სადაც სწავლობ, როგორ ისწავლო და ჩაერთო კომუნიკაციის თანამედროვე პროცესებში. გარემო განგაწყობს, რომ იმეცადინო, რომ ისწავლო და მე ვფიქრობ, რომ ის კურსი და ის გზა, რაც არჩეული აქვს ალტერბრიჯს, თანამედროვე სტუდენტს ძალიან ჭირდება.